საქართველოსა და თურქეთის რესპუბლიკას შორის შავ ზღვაზე საძიებო სამშვიდობო ოპერაციებში თანამშრომლობა გაღრმავდება. მხარეებს შორის პირველი სამუშაო შეხვედრა დღეს გაიმართა. როგორც აღინიშნა, მიმდინარე წელს ურთიერთ თანამშრომლობის დოკუმენტიც გაფორმდება, რომლის საფუძველზე ქართველი და თურქი მაშველების აგანგებო სიტუაციებში ერთობლივ სამძებრო ოპერაციებს ჩაატარებენ. ეს მნიშვნელოვანი დოკუმენტია, რომელიც ხელშეუწყობს შავ ზღვაზე უსაფრთხოების, სატრანსპორტო უსაფრთხოების კუთხით ურთიერთობების გაღრმავებას და ამაღლებს ზოგადად სატრანსპორტო უსაფრთხოების დონეს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დღეს ან ხვალკვე დავასრულებთ მოლაპარაკებებს, და დოკუმენტის უკვე ხელმოწერა მოხდება მაღალ დონეზე, სავარაუდოდ მაისის დასაწყისში.